ბათუმში პლაზას მიმდებარე ტერიტორიაზე ხანძარი იყო ცეცხლი. ესენინის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთ საცხოვრებელში გაჩნდა. ადგილზე სახანძრო სამაშველო სამსახური იმყოფებოდა. დაზიანებულია საყოფაცხოვრებო ნივთები. შემთხვევის დროს სახლში არავინ იყო და შედეგად არავინ დაშავებულა. საგანგებო სიტუაციებისა და მართვის კოორდინაციის სამსახურის ინფორმაციით ხანძარი უკვე ლიკვიდირებულია. უცნობია რა გახდა ცეცხლის გაჩენის მიზეზი. მიმდინარეობს გამოძიება. Ის ქუშა გაზი და როგორც ჩანს აი მაგას აეკება. გაზზე რაღაც ფონდა და დგმული გაზიდან ავიდა კიდეზე. მეორეზე არ ვიცი რა ხდება ფაქტიურად, ისაც საკვამიანება იყო. იქ საერთოდ ადამიანი გვეგონა, იმიტომ რომ 5 წუთის უკან სარეცხე გავდინა და ჩაანტრეს ყველაფერი, იმიტომ რომ იქ მგონა საერთოდ უმე ოგონწასული. დავიხედეთ ხანძარი იყო და დავრეკეთ სახანძროში, ესე იგი არ იყო გასული, სიტყვა არ ქონდა ნათქვამი რომ სახანძრო ახანე იყო. მალადეც მართლა ჭირდო ჭირდება ასეთ ბიჭებს და ჩააქრეს მშვენივრად და ღმერთმა დაკვალიანება იყო იყო თუ არა საშიშებრო სხვა საცხოვრებელი კი შეიძლება და რომ წასულიყო ზევით